ივაჭონიას ვთხოვოთ კოალიცია ცვლილებებისთვის წევრს, მას დღეს უკვე ახალი სტატუსით წარმოადგენთ, დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი გახდა, სხვათა შორის ხელისუფლების მხრიდან ერთგვარი თავდასხმის სამიზნედ. დღეს შალვა პაპუაშვილმა ისაუბრა, მასზე არ ვიცი იცის თუ არა და ნახა თუ არა, მოგესალმებით ბატონო. აი დღეს როცა საუბრობდნენ, რომ უნდა შევისწავლოთ ფინანსები არასამთავრობო ორგანიზაციების, იმიტომ რომ არიან პოლიტიკური სუბიექტები, ამბობდა, რომ აი ის ევროპას ერთი ამბავი ქონდა ატეხილი, რომ აქტივიზმიაო და ეს ერთ-ერთი წევრი ბატონი ჭყონია უცებ პარტიაში გაწევრიანდა, მოკლედ ამტკიცებდა, რომ რანაირად არის ის სამოქალაქო აქტივიზმი. ჯერ თქვენ გადაწყვეტილებაზე გვითხარით, ვიდრე გადავალთ ამ თემაზე პოლიტიკაში წასვლა. ამდენ მარტივი გადაწყვეტილება იყო. რა თქმა უნდა, თქვენი ერთ-ერთი საშუალებით, რა თქმა უნდა, ყველა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ესე იგი პირველ რიგში ვიტყოდი, რომ აღიარება, ანუ დავიწყოთ იმით, რომ აირჩიე ევროპა ფაქტიურად აღიარეს იმ ძალად ახლად შექმნილი ერთითვის, უბრალოდ ხო, ნუ მესმის ეს ყველაფერი ხამისთვის, მე მგონი რო დავკარგოთ აქ არის. კი, თქვენ პირად გადაწყვეტილებაზე კითხეთ ამიტომ. ჩემ პირადი გადაწყვეტილება ხა, რო არ მოგაკვირდეთ ხა, ნამდვილად ჩემთვის ერთგვარი გამოწვევა იყო, ხა არისო ამ გადაწყვეტილების მიღება ჩემთვის მარტივი, იმიტომ რომ ზოგადად მე 30 წელი არის აქტიურად ცხოვრობ და იცით, რამდენად აქტიურად ვიყავი ჩართული განსაკუთრებით ბიზნესის ცირა და საშუალო ბიზნესის ლობირებაში, პლატფორმიდან, რომელსაც წარმოვადგენდი და ნუ უკვე 6 თვეა მეტი აღარ წარმოვადგენ თავისთავად. წამოცული ვარ აქ, რა თქმა უნდა, სამოქალაქო პლატფორმიდან გადავწყვიტე მე გამეგზელებინა ისევ აქტიური ქმედებები და მათ შორის იგივე ჩემ თანადამფუძნებლებთან ერთად გველო რეგიონებში განსაკუთრებით და აგვეხსნა იქ რა კეთილდღეობა მოიტანა ევროპამ და რა კეთილდღეობას მოუტანს თავისთავად ევროპა მომავალში და იგივე ჩვენი ყველაზე მყარი პარტნიორი ამერიკული ამერიკის შეერთებული შტატები. თუმცა ნუ ხა რა ფაქტის წინაშე მივედით, კი ვხედავთ და ყველა საინტერესო არის, რომ დღეს ჩაგვბარდა ისო ჩვენ რაღაც გარკვეული განცხადებები და რო რაღაც არ ვიცი, მოფსი აბსურდია. პერსონალური ინფორმაციასაც იყო. პერსონალური ინფორმაცია მოიწონა და მინდა ამ შემთხვევაში როგორც ხო? აი ერთი ევროპის დაფასება. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მეტად საგანგაშო სწორედ გავიგე, რომ ეხა რუსულ კანონზე როდესაც საუბრობთ, ის ეხება არა პერსონალებს, არამედ აქ ეხება თქვათ NGO-ებზე ხო, მაგრამ ეს კანონი, რომელზეც არის აქ საუბარი, ცვლილება, რომელიც იმ პერიოდში შეიტანეს, მაის პერიოდში არის, პერსონალებს ეხება და ანუ ნებისმიერ თითოეულმა თქვენთაგანმა რომ განაცხადოთ, რომ არ მოგწონთ ის კურსი, რომელიც უჭირავს ქართულ ოცნებას და მოგწონთ სხვა ყველა დანარჩენის პროევროპული ძალების და მოუწოდოთ თქვენი იგივე სოციალური მედი საშუალო სოციალური პლატფორმიდან რომ მოუწოდოთ, რომ ანუ თქვა და ესკენი შეიძლება ეჭვი მიიღოს ბატონმა, ანუ ცვით არის რაჟდენმა და გამოგიგზავნოთ წერილი, ოღონდ ჯერ სასამართლოს მიმართოთ, სასამართლომ ყიცერად უკანონებს, რაც უკანონების დაკანონება არის პირდაპირ, მინდა გითხრათ, ეს არ ვიცი წარმოუდგენელი არის და ამის შემდეგ მოითხოვოს თქვენი პერსონალური ინფორმაცია, ოღონდ აქტი, ესე იგი ჩვენ რომ მოითხოვა, ეს იყო სექტემბრის დასაწყისში და აქტი გამოიცა დღეს ხალხ დამერწმუნეთ. ნუ ამაზე მეტი უკანონობა არც მსმენია და ალბათ არ ვიცი ხა, ამას ყველაფერს აუცილებლად 26-ში დავამთავრებთ, 26 ოქტომბერს, რა თქმა უნდა, არჩევნების გზით, იმიტომ რომ ეს უკვე არის, ეს ჩიხში არიან მისული, ამის იქით ვერ წავლენ. ხა ძალიან გამიგძელდა ამასთან დაკავშირებით მე საუბარი, მაგრამ კოალიცია ცვლილებებისთვის არის, ცვლილებისთვის არის სწორედ ეს გუნდი, ალბათ სადაც ყველაზე უფრო კომფორტულად გნო პირველ თქვენი არჩევანი იყო თუ შემოთავაზება გქონდათ ესეც ვითხარით? ნუ შემოთავაზება იყო რა თქმა უნდა, თავისთავად და მე მივიღე გადაწყვეტილება უკვე სწორედ იმ დროს, რომ ხა არ არის ნამდვილად იმის დრო, თუ შენ პიროვნულად შეგწევს იმის რესურსი, რომ შენ ქვეყანას დაუდგე გვერდით, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რაღაცა კონკრეტულად ვიღაც ადამიანებს და ასე შემდეგ პერსონალებს. აქ გადაწყვეტილება მივიღე, რომ სწორედ მე ჩემ თავს ხედავდი იმ გუნდთან ერთად, რომელი გუნდიც არის კოალიცია ცვლილებისთვის, რა თქმა უნდა, მქონდა გარკვეული კონსულტაციები და რა თქმა უნდა, ამ კონსულტაციების მერე მივიღე საბოლოო გადაწყვეტილება და შევერთდი ამ გუნდს და დარწმუნებული ვარ, ჩვენ აუცილებლად შევცვლით იმ დიდ უსამართლობას, რომელიც ჩვენ ქვეყანაში დღევანდელ დღეს მიდის, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით მივეკანებით რუსეთისკენ. ხო, აქ ეხა ბევრი კითხვის ნიშანია. აი, ნაცალ დავასრულებთ უბრალოდ ბატონო, გუნდთან, გუნდში ვის გულისხმობ და ყველა იგულისხმება, კოალიციაში რამდენიმე პოლიტიკური ლიდერია, რამდენიმე პოლიტიკური პარტია თუ რომელიმესთან უფრო ახლოს. ნახეთ, ეხა მე ჩემი პირადი ურთიერთობა მაქვს თავისთავად ნიკა მელიასთან, ძალიან დიდი ხანი, ანუ პიროვნული ურთიერთობა მაქვს, მეგობრული ურთიერთობა მაქვს და თავისთავად, ანუ თით ინდივიდუალურად იგივე ლაკასთან, იგივე ზურასთან, იგივე ნიკასთან, ასე რომ
ამ პიროვნული ურთიერთობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მათი ხედვებიდან გამომდინარე, თქვათი მიზნებიდან გამომდინარე, რომელიც ამ გუნდს აქვს, ჩემთვის ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი იყო და ხა ეს აქ 1 წუთის და 10 წუთს ასაუბრო არ არის, საკმაოდ სიღრმისეულად თქვა, გავლი ყველაზე უფრო მეტად, რაც მომწონს, რომ პირდაპირ მიყვებიან კოალიციურ პრინციპს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და მე დავინახე ამ ძალაში, რომ ეს ძალა აუცილებლად საკანონმდებლო ხელისუფლებაში იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხერხემალი, რომლის გარშემოც გაერთიანდებიან სხვა დანარჩენი ოპოზიციური ძალები. და ჩვენ ამისთვის ზათვარ ძალიან ღია ვარ და საკმაოდ ღია მოლაპარაკებებს აწარმოებდა ეს გუნდი ვიცი სხვა პოლიტიკურ ძალებთან, მაგრამ რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო რაღაცა შეთანხმებები ვერ მოხდა წინასაარჩევნოდ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად აქტიურად გაგრძელდება უკვე საკანონმდებლო ორგანოში და ჩვენ რა თქმა უნდა იმ ჭაობს, რომელშიც დღეს ვართ, აუცილებლად დავასრულებთ 26-ში და შემდეგ უკვე თავისუფლად დავიწყებთ ჩვენი კვერტის ევროპული მომავალი. პრეზიდენტზე კარტეზე სხვა თემებზე, საიდანც მოდიხართ ხო ბიზნესიდან, საინტერესოა განწყობები ბიზნესში, ხო? ეს ხშირად არ არის ხოლმე საჯარო და რთულია ხშირად კომენტარის მოპოვება, იშვიათია პოზიციის დაფიქსირება საჯარო და რა ხდება ამ ფასადის მიღმა თქვენ მეტი ინფორმაცია. კერძო სექტორი ღიად არასდროს თავის პოზიციას არ აფიქსირებს და ეს ამას არაერთხელ გამისვია ამისთვის წინა წლებში, ხაზი თუნდაც იგივე პანდემიის პერიოდში, როდესაც საკმაოდ რთული ვითარება იყო ბიზნესში, ალბათ ერთ-ერთი მე ვიყავი, რომელიც ხმამაღლა საუბრობდა იმ ყველა პრობლემებთან დაკავშირებით და ნამდვილად არ შემშინებია, იმიტომ რომ უბრალოდ ბიზნესი დაქცევის პირას დადგებოდა, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ნიუანსი, არის ძალიან ბევრი დეტალი, რომელიც სახელმწიფო ჩინოვნიკებს უბრალოდ არ ესმის. ისინი კომფორტულად არიან წამოვიდნენ და მათთვის რაღაც ძალიან იცი რა, მე რა თქმა უნდა თავისთავად ახლა ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ამ სექტორში და ძალიან ბევრთან მქონდა თავისთავად, მე სანამ ამ გადაწყვეტილებას მივიღებდი, მათთან კომუნიკაციაც მქონდა, კონსულტაციასაც გავდიოდი. ცალსახად პირდაპირ გეტყვი და ყველაზე მეტად აღმაშფოთებელი იცით რა იყო? აი მახალგაზრდებს რო ურტყავდნენ, ეს არც ერთისთვის არ იყო მისაღები და არავის არ ეგონოს ახლა რომ მსხვილი სექტორის მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები რო გამოდიან და შეიძლება შემომწირველებიც არიან მართველი პარტიის და ასე შემდეგ, რომ ვინმეც გულზე ეხატება თქვათ ის კურსი, რომელიც ამათ უჭირავთ და რაღაც რი განცხადებებს აკეთებენ, უბრალოდ ყოველთვის ბიზნესი ესე არის, თავს იკავებ ზედმეტი განცხადებებს და ყოველთვის აფიქსირებენ, რომ ჩვენ ვართ აპოლიტიკური, ჩვენ გვინდა ჩვენი საქმე ვაკეთოთ. დღეს მინდა გითხრათ, თქვენ საქმეს ვეღარ გააკეთებ, თუ ეს კურსი გაგძლდა, პირდაპირ გეუბნებით ის კომფორტის ზონა, რომელიც დღეს არის, კი, რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და თქვენ ერთერ საშუალებითაც პირდაპირ ვიტყვი, რომ კი, იყო გარკვეული პრობლემები 2012 წლამდე, მაგრამ 12 წლამდე იყო ეს 12 წელი გავიდა და ამის გამო წინა ხელისუფლებამ ნახე და იმდენი ვაჟკაცობა იყოთ იმ ადამიანებს, რომ ყველა სასჯელი მოიხადა, კაცო, ხა რა საუბრობთ ხო, შინაგან საქმე და მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, ყოფილი პრეზიდენტი ციხეში, ანუ რა ვიცი, რამდენ რამეზე ვილაპარაკოთ ახლა ამის თავი რომელიმე ეკნება, ჩვენ გვახსოვს შევარდნაძის დროინდელი პერიოდი, რომ გაიქცენ და თავი რაც სად შეაფარეს ახლა. ალბათ რაღაცა გარკვეულწე შეიძლება დეჟავიოც იყოს ძალიან მალე, ასე რომ მიმართულება მხოლოდ ეგ აქვს აღებული, ასე რომ იმის საუბარი ახლა რო აი ბიზნესი ჩვენთან არ დამერწმუნეთ, რომ მსხვილი ბიზნესი არის დამსაქმებელი, მაგრამ დასაქმებულები აბა იქ ხელისუფლებასთან უფრო ახლოს იყო ხომ რაღაც ტრადიციულად მსხვილი ბიზნესი შემცირველიც დამფინანსებელიც თქვენ ხო ხო ვიცი შეგიძლიათ დააინტერესოთ მათ შორის ხომ არ ყავთ უკვე რაღაც ხომ არ გააქვთ კონსულტაციები ამ მიმართულებით ბიზნეს სექტორთან მე თქვენ ახეთ იცი რა მე კონსულტაციებიც გავიარე თავისთავად იმ წრესთან, რა თქმა უნდა, ვისთანაც მეგობრობ და სწორედ ფიქრობ, რომ ჩემი გადადგმული ნაბიჯი მათთვის არის სამაგალითო, რომ არ უნდა შეეშინდეთ და პირიქით, იმიტომ რომ მე ფაქტიურად სრულად გამოვედი იმ კომფორტის ზონიდან, რაც მე მიყვარს, ანუ რომ გაიღვიძებ, გიყვარს, აკეთო ის, რაც შენ შიგნით არის, მაგრამ სრულად გამოვედი ამ კომფორტის ზონიდან, იმიტომ რომ შესაძლებელია ეს ყველაფერი, ცვლილებების დრო არის, ჩემოკარგებო და ჩვენ თუ არ ჩავერთეთ, როდესაც შენ შეიძლება სხვისთვის მაგალითი იყო და დაანახო, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია და არაფრის არ უნდა შეგეშინდეს. შეიძლება გახსენდეს ერთადერთი იქნებით ამ კოალიციაში თუ შეიძლება ამ სექტორიდან სხვა ცნობა არის. ვერ გეტყვით, იმიტომ რაღაც 2-3 დღე არის დარჩენილი და ალბათ არ ვიცი, ნახეთ, მე არ მაქვს ამის უფლება მოსწრება, ხა რომ ხმამაღლა ამ თემასთან დაკავშირებით ვილაპარაკობ და ნამდვილად არ ფლობ ინფორმაციას, მაგრამ რა თქმა უნდა, ხა თქვენი ტელეეთერი საშუალებით ნებისმიერ განსაკუთრებით ცირე და საშუალო ბიზნეს ძალიან კარგად ესმის, რა კეთილდღეობა მოუტანა ევროპამ და რა კეთილდღეობა შეიძლება დაიხუროს მათთვის, განსაკუთრებით მინდა იმ მსხვილი ბიზნეს წარმომადგენლებს მიმართოთ, თქვენი ოჯახის წევრები როყავთ,
გაშვებული თქვენი შვილები სასწავლებლად, როგორ ფიქრობთ ეს ახლა? ესე მარტივად ჩაივლის და ამას რაღაც გარკვეული პრევენციები ჩვენი პარტნიორებისგან არ მოყვება და ნუ თითოეულ თქვენთაგანი მაინტერესებს ახლა, როდესაც რაღაც პრორუსულ განცხადებებს აკეთებთ, ანუ იგივე პროსახელისუფლებო განცხადება პირდაპირ ასოცირდება პრორუსულთან, ხო? მით უმეტეს ამ კანონთან დაკავშირებით, როცა იყო ახლა იმ კომფორტის ზონიდან გამოყოფილი და ხო, ნუ ბიზნესზე არის საუბარი, არის საუბარი, ხო, რაღაცა მაგრამ ჩამონათვალში იყო ბიზნესი. არის და სამწუხაროდ იქნება. ეს კიდევ ერთხელ მინდა მივმართო ბიზნესს, რომ ნებისმიერი ჩვენი ქვეყნის მოქალაქის დასანქცირება კატასტროფა არის. არა მარტო კონკრეტულად იმ პიროვნებაზე, ჯერ მოსამართლეს, როდესაც ხერხემალს ჩვენი ქვეყნის და ყველაზე მნიშვნელოვანს სასამართლოს და ძალოვანს დაგისანქცირებენ. ანუ აქ რაზე ვსაუბრობ საერთოდ რა? შეიძლება არის თუ არა ბიზნეს სექტორში სანქციების მიმართ. Ну, თავისთავად ეხლა მაგასაც გულწრფელად გეტყვით, რომ არის ეხლა რაღაცა გარკვეული მოლოდინები არის და შეიძლება ვიღაც ვიღაცები თავიანთ თავზე ფიქრობენ სამწუხარო და პირდაპირ გეტყვით, რომ ეს იქნება კატასტროფა ჩვენი ქვეყნის ყველაზე მეტად ალბათ გული დამწყდება ნებისმიერი ბიზნესმენი, მე ყველასთან კოლეგიალური ურთიერთობა მაქვს და ყველა იმ ადამიანს პატივცემ, იმიტომ რომ ნიჭიერი მენეჯერები არიან უპირველეს ყოვლისა და ეს იქნება ბიზნესისთვის ძალიან დიდი დარტყმა და იმასაც გეტყვი საბანკო სექტორს, რაც გაუკეთა იგივე ბატონმა რაჟდენმა, რომ უსამართლოდ მოთხოვა ჩვენი პერსონალური ინფორმაცია, იუა ჭყონიას პერსონალური ინფორმაცია 1 იანვრიდან. ესე იგი მე რას ვაკეთებდი? ანუ სასამართლოს 11 ივლისს არის ორგანიზაცია დაფუძნებული. იანვრიდან ითხოვენ მონაცემებს. 26 ივლისს დაფუძნდა. ორგანიზაციამ პრეზენტაცია ჩავატარეთ 11-ში და 23-ში შევხვდით ახალგაზრდებს და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდი ინტერესით ვაკვირდებით ამ ახალგაზრდებს, რომლებიც გულამთებულები არიან და კოალიციაცულების სწორედ რომ ათასობით ახალგაზრდას აერთიანებს. ყველაზე მეტი უკანონობა ამით დააკანონა, რომ ჩვენ პერსონალურ ინფორმაციას ითხოვს 1 იანვრიდან. აი გავიგე, შეიძლება მოითხოვოს მე საერთოდ იმ ადამიანებს, რომლებიც დამფუძნებლები არიან, ძალიან თქვა რამოდენმე მათგანს გავიცანი უბრალოდ ივლისში. ანუ ჩვენ რაღაც კონსულტაციები დაიწყო ზოგადად მაისში იდეის დონეზე, რომ ეხო არ გავაკვეთოთ, ჩვენ იდეა რა იყო, რომ გაგვეკეთებინა მოძრაობა, რომელიც იქნებოდა აპოლიტიკური, რომ იმ ადამიანებს, ვისაც ჟარგონულ სიტყვას ვიტყვი, უტყდებათ პოლიტიკოსებთან რაღაცა საუბარი ღიად ველო ამ ხალხში, განსაკუთრებით რეგიონებში და აგვეხსნა რა არის ევროპა და რა შეიძლება დასრულდეს. და რა თქმა უნდა, იმ სანქციების ფონზე, როდესაც ურთულეს სიტუაციაში არის საბანკო სექტორი ჩავარდნილი, იმიტომ რომ შუაში დგას ეროვნული ბანკი და ეროვნული ბანკი რაღაცა ხელს იშვერს, რომ თვითონ მიიღონ გადაწყვეტილება ჩვენ სასამართლოზე, რომელ ქართულ სასამართლოზე ვლაპარაკობთ, ხალხო, ქართულ სასამართლოზე, რომელმაც რაჟდენს გაუპრავა, რომ ჩვენ პირად იმასთან ინფორმაციაზე ქონო და წდომა და ნებისმიერი ჩვენი ორგანიზაციის წევრის, ეს ხო, ეს ხო არ ვიცი, ეს არის უკანონობის დაკანონება. რა თქმა უნდა, ხა პირად ინფორმაცია და რა თქმა უნდა, ხა დიდი აზრი, რა თქმა უნდა, მიიღო და აქტი გამოიცა, ესე იგი 24 სექტემბერს და 9-ში ტყუიქში მიმართა სას, ანუ იცი რა, ძალიან რთული ალბათ მოსახლეობისთვის ამის მარტივ ენაზე ახსნა, იმიტომ რომ მეც გამიჭირდა უბრალოდ აქ ისეთი რაღაცა ქვაკუთხედი შეიკრა, რომ საერთოდ ვერ მივხვდით. აი აბლაბუდის ქსელი არის, კახამ ალბათ კარგად ისაურა და შეიძლება არც იცოდა, რომ ეხა ჩაგვარდა თითოეულ ჩვენთანაც თავიდან გამოგვიგზავნა რაღაცა აბლაბლა და ბლუბლუბლუ, არ ვიცი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს წერტილი დაესმევა 26 ოქტომბერს. კოალიცია ცვლილებისთვის ამისთვის აბსოლუტურად მომზადებული არის. მე ძალიან მიხარია, რომ ნამდვილად მომეცა იმ საშუალება უკვე, რომ ამ პლატფორმიდან დაუდგეთ ჩემ ქვეყანას გვერდით და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს, რა თქმა უნდა, არ მიყვარს იმის ხმარება, რომ ჩვენი შვილები, შვილი არავითარ შემთხვევაში პირველ ჩვენთვის, რაც ყი ახლა ჩემი შვილებისთვის, თავი ახლა ჩვენი თავისთვის თუ არ ვიბრძოლეთ, ხალხო, ეს არის სრულიად აბსურდი, რომ ვიღაცა ვინც გამოდის დამინდო ჩემი შვილი, როგორ ფიქრობთ? აი 26 ოქტომბერზე და არჩევნების შემდგომ პერიოდზე უფრო სწორად უნდა კითხოთ, არსებობს პრეზიდენტის ქართული ქარტია, რომლის ხელმომწერი ასევე არის კოალიცია ცვლილებებისთვის. ერთ-ერთი პუნქტი არის ტექნიკური მთავრობა, პროფესიული ნიშნით შერჩეული, იყო ამაზე დისკუსია. თქვენი პოზიცია როგორია? პოლიტიკ კოსების გარეშე მთავრობა თუ როგორ შეიძლება ეს გამოიყურებოდეს, აქვს ამას რაღაც პლუსები თუ რისკებსაც ხედავთ? თითქოს ორჯერობა იქნება. ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გუნდი, რომელმაც ამ ქარტიას ხელი მოაწერა და არაერთი განცხადება გაქვთ მოსმენილი ბატონი ნიკა გვარამიასგან ამასთან დაკავშირებით, რომ პირიქით ის მზად არის უფრო კიდე აქტიურად ჩაერთოს და არაერთ თქვა ბოლო პერიოდში, როცა შეხვედრა ჰქონდა, ანუ პერსონალურ საუბრებშიც გაუმახვილებია ყურადღება, რომ პირიქით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
მნიშვნელოვანი და ყველაფრისთვის მზად არის ჩვენი კოალიცია, კოალიცია ცვლილებისთვის, რომ რაც შეიძლება კოალიციური იყოს მთავრობაც, რაც შეიძლება მეტი პროფესიონალით იყოს დაკომპლექტებული და რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მეტი საქმე ვაკეთოთ ქვეყნის კეთილდღეობის, აქ არაცერთ პარტიულ კუთვნილებაზე და არაფერზე არ არის საუბარი. აქ არის ახლა დღეს ქვეყნის გადარჩენაზე და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფრისთვის ამისთვის მზად ვარ, ნებისმიერ ძალასთან თანამშრომლობისთვის, გარდა რა თქმა უნდა პრორუსულიცა, რომელიც გაცხადებულია და ღიად დადეკლარირებს, ანუ ახლა 12 წლის თავზე როცა საარჩევნო კამპანია იწყება, რომ დასჯიან ნაცმოძრაობას და ნაცმოძრაობის, არ ვიცი, რაღაც სატელიტებს, რასაც ყველას ეძახიან და მათ შორის საინტერესოა, რომ აირჩიე ევროპაც ორგანიზაციად სატელიტეთ, ყველა ალბათ, არ ვიცი, ყველა არასამთავრობო, რომელიც არ დარეგისტრირდა იმ კანონიზმზე, ყველა სატელიტი არის, მოიაზანო აი ყველას ერთქვაფში ხარშავ და ამით უნდა რომ აჭამონ, მოდი ესე ვთქვა, ჩვენ ვირფას მოსახლეობს არ არსებობს, ხალხო დაივიწყეთ, ვერ მიიღებთ ახლა ეგეთი გონორით ყოფილან ზუსტად აი ბოლო პერიოდში წარმავლები და არ არის ესე, არ შეგეშინდეთ, არ შეგეშინდეთ, გამოდით 26-ში აუცილებლად გამოვალთ, 26-ში ვიზეიმებთ ჩვენ გამარჯვებას, უფრო კოალიციის გამარჯვებას. აქ არავინ არ იძახის, რომ ვიღაცა იქნება, აქ რა თქმა უნდა ვიღაცას მეტი ექნება, ვიღაცას ნაკლები ექნება, მაგრამ ყველა ჩვენ ერთად ვიქნები და ერთად ვიზეიმებთ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ბოლოს მინდა კითხოთ, აი თქვენს აღნიშნეთ 2 დღე არის დარჩენილი 48 საათი სიების წარსადგენად, საინტერესოა ცხადია, ვინ იქნება სიის პირველი ნომერი კოალიციის შემთხვევაში, პრინციპის შესახებ თუ შეგიძლიათ თქვით, ეს იქნება პარტიები ვიდან ერთ-ერთი ლიდერი, თუ შეიძლება არც იყოს ამ პარტიების? შეიძლება არც იყოს, ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო სია იქნება. ნანა მალაშხია, მე მგონი, ასონი დავდო. მე სამწუხაროდ მიჭირს ამასთან დაკავშირებით საუბარი და დღეს სამწუხაროდ ვერ ვისაუბრებ, მაგრამ შეიძლება და მე ერთ-ერთი შევერამ. მაგრამ პირდებით, რომ საკმაოდ საინტერესო ესეთი სურპრიზები გელოდება და ვფიქრობ, რომ ჩვენი პარტია, ჩვენი კოალიცია ბოდიში ცვლილებისთვის იქნება ერთ-ერთი სამაგალითო და ზუსტად რომ ის შემადგენლობა, რომელიც წარდგება მაყურებლის წინაშე, ის ზუსტად გადაუწყვეტელი ამორჩეველი, რომელიც ძალიან ბევრი არის, დარწმუნებული ვარ, რომ მათი ხმები ჩვენსკენ საკმაოდ დიდი რაოდენობა წამოვა, იმიტომ რომ არა ერთი თქვათ პირადი შეტყობინება მივიღე აი სოციალურ ქსელიდან იქნება, იმიტომ რომ მათ შორის მინდა გითხოთ გუშინაც, როდესაც თქვათ იგივე ჩემი წარდგენა იყო, წარმოდგენილი საზოგადოება ვინც არც ეგონათ, უბრალოდ როგორც სტუმრის სტატუსი და აი გაუხარდათ რა კარგია რომ ბიზნესს ეწრება და ნუ ბევრი მანგანისთვისაც ეს გარკვეულ წილად სიურპრიზი იყო და კი ნამდვილად მე უბრალოდ არ ვიქნებოდი ჩემ საკუთარ თავთან მართალი, იმიტომ რომ როდესაც ამის შესაძლებლობა იყო რა დროს თუ არა ეხლა, იმიტომ რომ ეხლა არის გარდამტეხი პერიოდი და თუ ადამიანს ამის შესაძლებლობა აქვს და ამის ძალა შეცევს, რომ ნამდვილად უკეთესობისკენ შეცვალოს და ამას სახში დაждდება და დაელოდება, ის იქნება დამნაშავე, იმიტომ რომ თქვა და არაერთხელ უთქვიათ ჩემთვისაც, რომ აი რა გინდა, რომ ხო კომფორტულად ხარ, მაგრამ მორჩება შენთვის ეს კომფორტი და რა გინდა, მოდი რაღაც, მოდი და საბოლოო ჯამში მივიღე და რა თქმა უნდა მათო რაждდესაც მადლობა, იმიტომ რომ ისედაც ნახე, წავიდოდით ვარ წავიდოდი დღეს ყველა აბსოლუტურად დაასახელეს, რომ პოლიტიკურ პარტიას წარმოადგენს აირჩიე ევროპა და ჩვითეული მათი დამფუძნებლები ვართ, გაცხადებული პოლიტიკური საჯარო სუბიექტები, არ ვიცი რა ამას, მე კარგად ავხსნით კიდე ალბათ. დიდი მადლობა ივაჭ კონი ამჯერად კოალიცია ცვლილებისთვის წევრის და რანგში.